მოგესალმებით მეგობრებო. Მე ლადო ვარ, ეს ჩემი არქია YouTube-ზე, გთავაზობთ მორიგ ვიდეოს. უძრავი ქონების გაყიდვის შესახებ. Მე ხლა ვიმყოფები ელიაზე, ავლაბარში. ელიაზე ვიმყოფები ნიაბის ქუჩაზე. ნიაბის ერთ-ერთ შესახვევში. აქ იყიდება დიდი, ძალიან დიდი ეზოიანის სახლი, რომელსაც ახლა ჩვენ შევალ და დავათვალიერებთ. Მინდა პირველ რიგში გითხრათ ის, რომ ეს ეზო არის გაერთიანებული და გამჭოლი ეზოა, რომელიც გადის მეორე ქუჩაზე. ორ ქუჩას უკავშირდება. ჩვენ ახლა შევდივართ, აი ეს არის ერთ-ერთი ქუჩა, ნიაბის შესახვევია და გადის გამჭოლ ქუჩაზე. გადის გამჭოლ ქუჩაზე. Არის ძალიან დიდი უზარმაზარი ეზო აქვს. აი ახლა შემოვედით ჩვენ. ეს არის გაკეთებული, გამზადებულია სახლის ასაშენებლად, ხო სწორია? ხო, სახლის ორსართულიანი სახლის ასაშენებლად არის გამზადებული. კარკასი გაკეთებულია, აი ხედავთ, კინა ბეტონით არის ჩამოსხმული. კედლები აშენებული კი არ არის ბლოკით და აგურით, ან სხვა, კინა ბეტონშია ჩამოსხმული, რომელიც კიდე თავისუფლად დაიდგამს სართულს ზემოდან. ეს არის გამზადებული მშენებლობისთვის. Მე ნელ-ნელა გადავიღებ და გაჩვენებთ ყველაფერს. ეხლა აქ დროებით მანქანები აყენია და ეხლა გაჩვენებთ ამ სახლი, ამ ფართის, აი ამ დაწყებული, უკვე დაწყებული ფართის ეზოს. ეს არის დაახლოებით 330 კვადრატამდე იქნება დაახლოებით. მეტიც. ხო, აი ესეთი კიბეებიც გამზადებულია უკვე, მზათარი კიბეები. აქ შეიძლება გაკეთდეს, აშენდეს, დასრულდეს ეს გაკეთებული უკვე ძალიან კარგად დაწყებული, გაკეთებული ფართი, აშენდეს ორსართულიანი და ქვედა სართულიც თუ გამოვიყენეთ, რომელიც ახლა მე ჩავალ და გაჩვენებთ, მაშინ გამოვა ეზოს ხრიდან გამოვა სამსართულიანი და ცენტრალურ ქუჩის ხრიდან გამოვა ორსართულიანი. აი ახლა გაჩვენებთ, ამ სახლის გვერდზე მდებარეობს ახალი კორპუსი. ახალი კორპუსი, რომელიც არის გარედან არის სამსართულიანი და შიგნიდან ჩადის კიბეები და არის ოთხსართულიანი სახლი. ეს არის ახალი აშენებული კორპუსი, რომელიც არის დაყოფილი ბინებად და გაიყიდა ჩვეულებრივად მოსახლეობაზე გაიყიდა ესა და ეხლა ვიმყოფებით ამ კორპუსის გვერდზე ჩვენ, მეგობრებო. აი გაჩვენებთ, ეხლა ჩავდივარ ნელ-ნელა. აი ეს არის ეზო. კონფიგურაცია მიწის არის ოთხკუთხედი, სწორი ვაკია ეზო. ძალიან ესეთი ხეხილიანია, ჩრდილის მზე ნახევრად, როგორც ხედავთ, ნახევრად მზეც უდგება და ნახევრად ჩრდილის არის ამ ეზოში. კაი, მყუდრო დიდი ეზოა, რომელიც გამოიყენება, როგორც დაჩეთ, სააგარაკოთ და დასასვენებლად არის მშვენიერი. აი ახლა ეს ფართი არის ქვემოთ, მე გაჩვენებთ ახლა ამას, აი ეს ახლო მივალ. აი აქ არის, ყველა კომუნიკაციები გამოყვანილი იქნება, ხო ისა? ხო, არის კანალიზაციაც არის, წყალი, ყველაფერი არის, გაზი და დენი და ყველაფერი. აი ეს ფართი არის გამზადებული პირველ სართულად. პირველ სართულად და ამის ზემოდან, რომელიც მანქანები დგას ახლა დროებით რო გაჩვენებთ, ერთი სართულია და იმის ზემოდან კიდე დაიდგმევა ერთი სართული, რომელიც გამოვა ეზოს ხრიდან, გამოვა სამსართულიანი და ქუჩიდან გაგიმეორებთ გამოდის ორსართულიანი. სიგძე, ესე იგი გარეთა პერიმეტრი არის 14 მეტრი არის სიგძეში, რომელიც საშუალებას იძლევა თავისუფლად რო გაკეთდეს სამსართულიანი სახლი, ეზო და სამსართულიანი. აი ესეთი ნაგებობა განლაგებული ამ ეზოში. აი ესეთი შენობაა ნახევრად აშენებული, კაპიტალურად მყარიც რკინა ბეტონში გაგიმეორებს და რომელიც აიტანს თავისუფლად მესამე სართულს. აი ეს სახლია, ეს ფართია ესეთი, თავის კიბეები, თავის ეზოთი. ძალიან საინტერესო სახლის დავათვალიერებელი, იშვიათი ახლა მე ესეთი ავლაბრის მიმდებარე ტერიტორიაზე ესეთი არ მინახია, გამჭოლი რო იყოს, უბნიდან უბანზე გადის. იმხელა ეზოა, ამას მიაქციეთ ყურადღება, ვინც იქნება მსურველი, ვინც ეძებს ძალიან დიდ ეზოს. აი ეს არის ნომერ პირველი ელიაზე, რო ხო ისა პირველად ვხედავ მე ესეთ ფართს, რო ესეთი გამჭოლი დიდი ეზო აქვს ამ სახლებს. აი ორი სახლი იქნება ეზოში, ანუ ეს არის დასასრულებელი და ეხლა ჩვენ ნელ-ნელა გადავალთ უკვე მეორე შენობა ნაგებობაში. ეზოში წყალია, სველი წერტილები ეზოში გამზადებულია უკვე და ნუ რა თქმა უნდა შიგნით ვინც დაასრულებს სახლს, იქაც ყველგან იქნება კომუნიკაციები, წყალი და ყველაფერი. აი ახედან გაჩვენებთ ახლა ამ ეზოს.
ეს არის ნახევარი იმ სახლის, რაც ახლა ვაპირებ რომ გადავიღო. ნახევარია ეს. ახლა ჩვენ უკვე ეს ახლა აქედან ეზოდან მეორე სართულია, ხო ესა? ეს მეორე სართულია და ქვემოთ პირველი. მანდ აქედან არის ხო მარტო კიბეები? ხო, აქედან არის. მოდი, მანდ შევიდეთ ახლა თუ არის საშუალება. ესე იგი ზინავს. ნუ მაშინ არ გვინდა ისა. რამიდან კითხო იცი, მაგედან სხვა ოთახებში გადის კარებები? არა, კარებები კი არის, მაგრამ просто ჩაკეტილია. კარგი, იქიდან ხომ შეგვიძლია ნახოთ? კარები არის. იქიდან ხომ ნახავთ, იქიდან რომ ამოვიდეთ? აკე, რაკედანაც არის კარები. გავალთ ეხლა? არა, გავალთ. კაი, იყოს, მაშინ არ გვინდა. კარები დგას. ხო, რა, რამდენი კვადრატი აქვს დაახლოებით ეს სახლი? ეს სახლი არის 350 კვადრატი. ზედა ქვედა სართულს. ზედა ქვედა. ხო. დაახლოებით. Nu, da, ახლობით 350 კვადრატამდე, აი ამ ეზოს გაგზელება, პატიმცემულო მაყურებლებო და ჩემო მეგობრებო. აი ამ ეზოს გაგზელება, აი ეს დიდი სახლი, რომელიც ახლა აი კიბეებით ჩავალთ აი ესე და გავალთ მეორე ნაწილში, ამ ეზოს მეორე ნაწილში. ხო სწორია? სწორია. აი ეს ჩამოვდივარ. აი ესე ჩამოვდივარ, ამ დიდი ეზოდან გამოვდივართ მეორე შენობა ნაგებობაში, რომელიც არის დაახლოებით 350 კვადრატული მეტრი. 350 კვადრატული მეტრია შენობა ნაგებობა, პირველი და მეორე სართული. აქ არის როგორც კუხნა ხმარო. იცი რა მინდა კითხო, მანამ ჩვენ გადმოვალთ ამ ფარზე, აი იქ რო აშენდეს. აი იქ რო აშენდეს. მე ვესაუბრები მეპატრონეს ახლა პატრონსემულო მაყურებელო, აი ხო რამდენი კვადრატული გამოვა ეს სამ სართულიან სახლებას დაახლოებით. აი სამ თითო სართული არის 80 კვადრატი. 80, ესე იგი 240 კვადრატი გამოვა აი ამ შენობა ნაგებობა, რომელიც მე გაჩვენეთ. ეხა სადაც შევდივართ, ეს არის 300 დაახლოებით 350 კვადრატი ორ სართულიანი და დავასრულებ მე გადაღებას და გაიწყვეთ, გაგიმეორებთ რომ აი ეს ახლა მოვაახლოვია ესე. ეს რო აშენდეს, რითიც დავითხეთ ჩვენ გადაღება. ცოტა წინ რომ გაწიოს უფრო მეტი. ხო, გამოდის, ესე იგი სამი სართული თითოზე 80 კვადრატული, 240 კვადრატი. ნუ 100-ი, მაქსიმალური 100-ი 300 კვადრატამდე გამოდის საცხოვრებელი ფართი. აი ამის თქმა მინდოდა ამ ფართან და ამ ადგილთან დაკავშირებით რა, რომელიც არის გაერთიანებული დიდი ეზო. ესე იგი შემოვდივართ აქ და ესე კიბებით ჩამოვედით, ეს არის დაბალი პირველი სართული. ამ ეზოსთვის ითვლება ეს პირველ სართულად. აქ არის სამზარეულოა დიდი. უზარმაზარი სამზარეულოა, აქ თავის წყლებით, ყველაფრით. სარესხი მანქანა, გამაცხელებელი. ეს არის სამზარეულო. ხო, აბანოც არის ახლა. ნუ ხო, არა, არ გვინდა ახლა მან შესვლა. სამზარეულოდან არის შესაძლებელი აი აბანოს სვერი წერტილების კარებია. თავისი ბასეინით ყველაფრით. ხო, აი ეს გამოვდივართ ეზოში. და ეხლა მე მითხარ ისე რა რა რაოდენობის ოთახებია? აი აქ არის დიდი ზალა. აი ესეთი ეზოა, სადაც მდებარეობს ორსა გამჭოლი ეზოა, რომ გვაგიმეორეთ, გამოდის აი ეს რკინის კარები გამოდის მეორე ქუჩაზე. მეორე ქუჩაზე გამჭოლი დიდი ეზოა, მეგობრებო, რომელიც აკავშირებს ორ ქუჩას. ახლა ეს სახლია ორსართულიანი უკვე ამ ეზოში, ესაც დაახლოებით მიწის ნაკვეთი, დაახლოებით ალბათ 320 იქნება ესაც. 320 330 ორიერთაც, ხო, 75 კვადრატი. ესე იგი 335-ია დაახლოებით ამ ეზოს ფართი, სადაც განლაგებულია ორსართულიანი სახლი. აი რომელსაც გაჩვენებთ. გამოვედით ჩვენი მეზოდან, ჩამოვედით სამზარეულოში და სამზარეულიდან გამოვდივართ ეზოში, სადაც ხედავთ ორ სართულიან სახლს, რომელსაც მე გაჩვენებთ ახლა. თავის პატარა ხეხილიანი 80-იან წლებშია აშენებული ეს ბინა. 80-იან წლებშია აშენებული? ბიტონი. 80-იან წლებშია დაახლოებით, ესე იგი პატარა კოსმეტიკას აი 50 წლის აშენებულია რა დაახლოებით. ესე იგი შეიძლება ჩაითვალოს, რომ არ არის ძალიან ძველი და არც გამოდის. 40-45. ხო, 40-45 წლის აშენებული. კაპიტალურად გაკეთებული სახლია. დაათვალიერეთ ესე გარედან, პატარა ეზოა აქვს ესეთი მიწის ნაკვეთით. ხეხილიანი ეზოა, ეზოში დამხმარე ფართებს ხედავ, აგერ კიდე ტუალეტს ხედავ, სველ წერტილებს. ეს რა ოთახია ეს პატარა? ეს გმური მაგ მათ ცალკე თავის თვინ ცხოვრობს. 20 კვადრატიანი ბინა არის, კუხნა, რამე, შიგნით სპალნა, ვანა, ტუალეტი, ამას აქვს ალგე ზევით, იქაც არის ვანა, ტუალეტი თავის იმის ზემოთ სართულზე. და იქ ორიც კიდე იქ არის ტუალეტი და ხო. ესე იგი ამ რკინის კარებით შემოდიხარ. ხო.
Uamravi mancana daeteva da, aia e pchedat capitalul, dacă e tebul garaj, e segi, autoparex. Roșie mă hoș, e gizlien, mancana e zoși iar gaacero, amogebuliek, aia e seti. Saremonto. Cerilia e seti, dacă e tebul. Da, capitalul, chinis care bitari. Chi? Gas, garaj. Aia e pchedat. Didi isat gas. Mancana, capitaluri, capitaluri, autoparehie, ezdoși, romelcru, șegizlien, izolire bulot. Mancana, ai am chinis care bine, ce mă cuide? Mancana, gaceru, autoparehie, da? Tu da, și de, da, și de bat. Epsi, mancana, rogor, si da, chisme, patrone, e deva, marholot, ezdoși. Zevit, zevit, gaz, cum au dat, că e vaceonet, is mancane bi, aia se ti. Ezua, tavis, autoparehit. E ca de mitcari. Ramdeni otahie kvemot saertot. Kvemot hari ak didi zala, es khortzilebis tvin iqo. Shegulianish mets shevikhedot. Ekhla chota is ari, areuli? Araushos, areul, araushos. Ekhla vet is. Aba, hai, me, cabi o carebi, patir semulma, me patrone. Nu ara ușor, s-ar ara, nișun loba. Copile, gamok e nebulie, o logot, sahelos, nu? Didi o tahia, ormoza hutmeti kvadrat. Ormoza hutmeti kvadrat, e ni partia. Partia, capitalurat, cu el a feri, ceri. Mai ceri, schina, betusia. Care si li-a zis, argi, vor notra, ca si sari, holot, nalesie, ce am ochrili. Pirichit, argi, șansul, betonitari, gada tihruli. Pirul hoie grea, bitonitari, pirul isa fulie. Surgina bitonitari, așa. Aia se ti otahia. Capitaluri binari. Polidan dațe buli. Sahelos nu tico, gamo ene buli. Adrenel period și. Deci e pirul sartuze. Saitu geam și ramde nu tahi. Pirul sartuze, erti. Aia patara otahi ori. Ho. Es didi zala. Sami. Ho. Mere midis didi kuhna, ormozdat kvadrat. Ho. Romeli su ceamu vedeti care da, ho? Aia, romeli, da. Ati kvadratni aris magis gwerdze abano didi kapitalurat kargat gaketebuli gobzandit u ginda vnakhot da garaji aris ze shebuzliem nakhot abazana abazana jana prtseles denaveli kargit nu qvili khart videos vigebs chven da isa ekha chven itsi ra ari. Avideți zemot, ehla, ce? Ho. Zic, ia zici, quiz, cari, da, cargat, capitalul, da, ca ce voli, kibebit, audivar, ce mi-e ori sartul ze. Ramdeni otahie, mi-e ori sartul ze. Aia, șignitari, video tahi. Și în ezodarul davatorit, este o tahie, ho? Ai putere? Este acât care sari. Da, mărgeubat. Deci, eti video tahi am misu canari, o zda texmeti kvadrati, da, este scenari kuhna. Păi, ca ar fi ca ar fi te buli, ho, ca să fie. Hai, ce fel de șans? Ahluț am modi? Am gândit șans. Ara, este iar gamuș. Ha, ar gamuș. Nu, ara, șansare o lue, ha? Es ara, ucan video tahi, agir. Sur am de niotache, e gmitari, ai meure sartul ze. Ori, sami, otri, huti, exi. Epsi otache. Anu, cegan, ceru, tkvitro, sama somozati kvadratuli partia, zahlovit, orasi zemoti kneba, da, albat. Zahlovit, orasi zemoti kneba. Aget, rubzandi, e flame. Aha, es didi otache, es ormoc zemetia, es otache. Ho, es. Ormoc zemetia. Cele buri care monte bulia, adero. Hatvari mai se nimne, mai le arebi. Aia se ti. Aia se, cu la otahi am gomare bașia, aia se sulta, cardiat gargete bulia. Nu, patara, cosmetica s-a ciruat. Nu, tavari capitalul lui Sahlie, da. Capitalul lui Sahlie, da. Ciolul vriot, aitan se remonts. O, tipici, da, și nebulia, mi-au lăsat-o lui Trianat, agulitari. Trianat. Aguri, ați zbitoni arafeli. Mi-au lăsat-o lui Trianat, agulitari.
Agur nahemria, mașin folagete. Ge. Eti agur iar, agur nahevaria, ca idris siske. Idris siske, alis agur nahevaria. Pangrebi alis, orive putridam, oela imași gamuri. Miore e zăși zgamuri, s-a caz gamuri. Da, ucana zgamuri. Gamtoli pangrebi. Oel gam, gamuri, pangrebi. Ese e ghicione hla. Tu ver muhtebit problema are, meore sartul ziari, da, epsi otahi. Ho, aici epsi otahi, meore sartul ziari. Nu gasa că bia, uite, vede, el a otat și mocte sa da mieni, i se da ce ma gore beli mihte baro, raparte bicari, tuela tari, ca te boli, barakieni otat că bia. Barakieni, didi parti s-a otat că bia, meore sartul ze. Aha, ce gheti remontia, rogur. Ho, zele boli remontia, zele hatre bi, ma i se ni lebnen, i se tiga că te boli remontia, ia că dan. A că dan. Ai sota e schehiluș, istorie, same bat să se hla, me mova ahlo. Da, mova ahlo, kadrs. Hehili stotebi. Sota ușli stori, same bis hede bitari. Panoramul e hede bie, same bazeda, halakzi. Obrot, e hla hehili smocera, magi zguri suis, arșe izleba, tori hehili ușli, hede bie, halakzi, da, same bis tazarze. Aia se ti sahli vnahet, zalian didi, uzar mazari, tavis didi e zuebit. Romel sari ornațilat, ganațile buni. Tavis prace uzlian. Ce mahorebelma, idvelma, serios, m-am clipit, m-am clipit, telefonze, romeli, ciclema, mitite, boli, videoze, esparti, gamo, e neba, dido, jahze, situaze, salke, ischoros, ojahis, esma, nazima, da, meore parci, ischoros, meore nazima, zalien, didi, sahli, gamo, vagenesule, ucure, ce marx, ai nahete, sahli, pasi, danaceni, pirobebi, e neba, pirada, gasa, obrebizros, telefonze, romeli, ciclema, mitite, boli, videoze, coeși. De ce mi telefonia? Gagi mi-a urept, hutic hra sami, tekusmedi, ormuza trameti, ozda sami, sa agento, lado sahlebi. Am jersey mi-a urept, am urept, gada rebas, nu curet ce mars, gamoice de ce mi-ar fi. Da, da, mi-a urept, suri, șemcoși, mogi, cu anțelis, da, sahleba, zemi, cu pebi, da, gaci, nebda, șega, cu drept, sau că testul meu patron, ha, sam, am zalien, ca sa, somel, slebie, mi-a visnop, am halsta, velenairet, hel, șegit, copt. Nu, Helsinki, pasat, gak, idinot, eseti, didi, sahli. Nahuam, dis, momo, șehoedramde.